სტუდია ხათო წარმოგიდგენთ. ქართული ხალხური ზღაპრები. წიქარა. იყო და არა იყო რა. იყო ერთი პატარა ბიჭი. დედა ადრე მოუკვდა და მამამ მეორე ცოლი მოიყვანა. დედინაცვალი ერთი ავი და აშარი ქალი გამოდგა. გერს მუდამ სცემდა და ცეცხლის სკალოში აყენებდა. ბიჭს ერთი ხარი ჰყავდა. სახელად წიქარა ერქვა. ძალიან უყვარდა. ყოველდღე მინდორში დაჰყავდა. დაბინდებამდე აძოვებდა, აბანავებდა, ჩრდილში ასვენებდა, რომ სიცხეს არ შეეწუხებინა და მისი მოვლით თვითონაც ერთობოდა. დედინაცვალი კი არ აცხრებოდა. გერის თავიდან მოშორება უნდოდა. სხვაფრივ რომ ვერას გახდა, ადგა და ერთხელ თავი მოიავად მყოფა. დაიწყო ტყუილი კვნესა და გმინვა. ქმარმა ჰკითხა, რა გიშველისო? წიქარას გულღვიძლის გარდა ვერაფერი მომარჩენსო, უთხრა ქალმა. იცოდა, წიქარას დაკვლა ბიჭს დარდით დაასნეულებდა და ბოლოს მოუღებდა. მამა შეწუხდა ამ სიტყვების გაგონებაზე, მაგრამ რას იზამდა, ქალი რომ ლოგინიდან აღარ ადგებოდა, გადაწყვიტა დაეკლა წიქარა. მეორე დილას ვაჟი ხედავს მამა დანასალესავს. რა გინდა მამა ეგდანა, რისთვის ალესავო, ჰკითხა ვაჟმა. წიქარა უნდა დავკლაო, უთხრა მამამ. დაღონდა ბიჭი, მაგრამ რა უნდა ექნა? წავალ წყალს მაინც დავალებინებო, უთხრა ბიჭმა. წაიყვანა წიქარა წყალზე, ასმევს წყალსა და ტირის. ტირის ისე, რომ მისი ცრემლები წყალს ეწევიან. რა გატირებს, ჩემო მეგობარო, რაზე ითხრი თვალებს, შემოგევლოს შენი წიქარაო. ბიჭმა მიიხედ-მოიხედა, ეგონა მომესმაო, შეშინებული და განსვიფრებული დიდხანს გონს ვერ მოსულიყო. ბოლოს მიხვდა, რომ თავისი წიქარა ელაპარაკებოდა. დაკვლას გიპირებენ, დაკვლასო, მიუგო ვაჟმა. ვიცი, ვიცი, ჩემო მეგობარო, მაგრამ არც შენ მოგელის კარგი დღე. წადი წამოიღე ერთი სალესავი, ერთი სავარცხელი და ერთი ბოთლი წყალი. შემაჯექი ზურგზე და გავიპაროთ. ვაჟმა მოიტანა ყველაფერი და მოვიდა. წიქარამ შეისვა ვაჟი ზურგზე და გაჰკუსლეს. მამა ელოდა, ელოდა და ბიჭი რომ აღარ მობრუნდა, წავიდა წყალზე. ბიჭი იქ არ დაუხვდა. აქეთეცა, იქითეცა, მაგრამ შვილისა და წიქარას ასავალ-დასავალი ვერ შეიტყო. დედინაცვალმა გერის დაკარგვა არად ჩააგდო, მაგრამ როცა ქმარმა უთხრა წიქარაც თან წაუყვანიაო, ერთი წყეული ღორი ჰყავდა და ის გამოუყენა. მირბის წიქარა მიარბენინებს პატარა მეგობარს, მისდევს ეშვებ დალესილი ღორი. ეს არის უნდა დაეწიოს, რომ წიქარამ უთხრა ბიჭს, რაღაცელი მეგობარო, სიკვდილი თვალწინ გვიდგას, გადაღვარე ბოთლი წყალიო. გადაღვარა წყალი ბიჭმა, გაჩნდა საშინელი ზღვა. ღელავს ზღვა შავად, სიკვდილს უქადის ყველას, მაგრამ ღორი არ უდრკება ზვირთების ცემას და მიცურავს. სანამ ღორი ზღვას გადასურავდა, წიქარამ და მისმა მეგობარმა კარგა გზა გაიარეს. ბოლოს გამოვიდა ღორიც. წიქარამ უთხრა ვაჟს, თავი მიიბრუნე, აბა მოდის თუ არაო. მიიბრუნა ბიჭმა თავი. შორს ბუზისოდენად რაღაც მორბის ან მოფრინავსო, უთხრა წიქარას. ეგ ღორიაო, მეუგო წიქარამ. მირბის წიქარა მიაქროლებს ბიჭს, მორბის ღორი ცოტა კიდევ და დაეწევა წიქარას. გადააგდე სავარცხელიო, შეძახა ბიჭს წიქარამ. გადააგდო ბიჭმა სავარცხელი, უცებ ისეთი წვრილი და ხშირი ტყე აიყარა, შიგ თაგვი კუც ვერ მოიბრუნებდა. სჭრა ეშვებით ღორმა ტყე, სჭრა და გავიდა. მირბის წიქარა მიაქროლებს ბიჭს, კარგა გზა გაიარეს. მოიხედა ბიჭმა, შორს ბუზივით ისევ რაღაცა მოჩანდა. ბუზის ტოლა რაღაც ჩანსო, უთხრა წიქარას. ღორი მოგდევსო, მიუგო წიქარამ,
ცოტა კიდევ და ღორი წიქარას დაეწევა, მაგრამ გადააგდებს ვაჟის სალესავს და აიმართება თვალუწვდენელი კლდე წიქარასა და ღორს შუა. სჭრის ღორი, სჭრის, რაც ძალი და ღონე აქვს კლდეში საფეხურებს და ადის ზემოთ. შუა ადგილზე რომ მივიდა ღორი, დაუსხლტა ფეხი და უფსკრულში ჩაინთქა. წაიღოთ შემიცა და თქვენი ჭირიც. ბიჭსა და წიქარას ხსნის იმედი მოეცათ. იარეს და გავიდნენ სამშვიდობოს. წიქარამ გაიყვანა ბიჭი ერთ ტრიალ მინდორზე. იქ ერთი ალვის ხე იდგა, მისი კენწეროდ სასას წოდებოდა. შესვა ზედ, მისცა ორი სალამური, ერთი საჭირვარამო, ერთი სალხინო და უთხრა: მე წავალ, მარტო კავივლი მინდურად. ბალახს მოვძოვ და ვირჩენ თავს. შენ აქიჯექი, თუ რამე გაგიჭირდეს, საჭირვარამო სალამური დაუკარი და მაშინვე აქ დავიბადები. თუ გილხინდეს, სალხინო სალამური დაუკარი, საჭმელსაც ის მოგიტანს და სასმელსაცაო. გამოეთხოვა წიქარა და წავიდა. ბიჭი იჯდა ალვის ხეზე და უკრავდა სალხინო სალამურს. გაიგონა ერთმა მეცხვარემ სალამურის ხმა. ძალიან მოეწონა და მიჰყვა ხმას. მივიდა ალვის ხესთან და ხედავს, ბიჭი სალამურს უკრავს. პეპლები კი გარს შემოხვევიან. სალამურის ხმაზე თამაშობენ და ირევიან ერთმანეთში. მეცხვარეს შურით აევს უთვალები და გადაწყვიტა ხელთ ეგდო სალამური. ჩამოდე ერთი ძირს, მაჩვენე ეგ სალამური, რისგან არის გაკეთებულიო, დაუძახა ვაჟს. მაგრამ ვაჟი არ ჩამოვიდა. წიქარას ჰქონდა ნათქვამი, ალვის ხიდან არ ჩამოხვიდეო. ადგა შურიანი მეცხვარე, წავიდა ხელმწიფესთან და მოახსენა. ამა და ამ ადგილას ერთი ბიჭი ზის ალვის ხეზე და ისე უკრავს სალამურს, რომ იმისი დაკვრით მთელი ქვეყანა ხარობსო. ხელმწიფემ მაშინვე დაიბარა თავისი ნაზირ-ვეზირები და უთხრა: ან თქვენ უნდა მომგვაროთ ის ბიჭი, ან კაცი იშოვოთ იმისი მომყვანიო. ნაზირ-ვეზირებმა ერთი მოხუცი ქალი მიიყვანეს. მე მოგგვრით იმ ბიჭსაო, უთხრა ხელმწიფეს დედაბერმა. ადგა დედაბერი, წაიყვანა ერთი თხა, წაიღო სადგისი და მივიდა ალვის ხესთან. ბიჭი ზის თავისთვის ალვის ხეზე და უკრავს სალამურს. დედაბერი ალვის ხის ძირში დადგა. ამოიღო სადგისი და ჩხვლეტა დაუწყო თხას. ჩხავის საწყალი თხა. ვაჟმა რომ დაინახა მოხუცი თხას აჩხავლებდა, დაუძახა: რა საშვები დედილო, რა დაჩხავლებ მაგ თხასაო? დაკვლა მინდა შვილო და ვერ დამიკლავს, იმდენი სიკეთე მიყავი, ჩამოდი და დამიკალიო. ბიჭი რას მოიფიქრებდა, რომ მოხუც ღალატიედო გულში? ჩავიდა ძირს. დედაბერმა რაღაც ჯადოთი გააბრუა და დააძინა. ასწიეს და წაიყვანეს მძინარე ბიჭი ხელმწიფის კაცებმა და ჩასვეს ცხრაკლი ტურში. ბიჭს გამოეღვიძა. ხედავს, დატყვევებულია. დაღონდა, დაიწყო ტირილი, ინატრა თავისი სალამურები, მაგრამ მისი სალამურები ალვის ხეზე ეყარნენ ოხრად დარჩენილები. ბიჭი ფანჯარასთან დაჯდა და ცას მიაცქერდა. ამ დროს ცხრაკლი ტურს ყვავმა ჩამოუფრინა, დაინახა ვაჟმა და შესძახა: ყვავო, ყვავო, სად მიფრინავ, სად მიგეჩქარება? წადი შენი შვილების მზესა, მინდორში რომ ალვის ხე დგას, ზედ ჩემი სალამურებია და აქ მომიტანეო. მე რომ ლეშსა ვჭამდი და შენ ქვებს მესროდი, აღარ გახსოვსო? უპასუხა ყვავმა და გაუდგა გზას. გააყოლა თვალი ბიჭმა და ჩამოყარა ცრემლები. გადმოიფრინა ბეღურამ: ჩიტო, ჩიტო, შენი ბარტყების გაზრდასა, მინდორში ალვის ხეზე სალამურები დამრჩა და მომიტანეო. შენ რომ მახეს გვიგებდი და ბუდეს გვიშლიდი, ვერ მოგიტან, სხვასას თხოვეო, უთხრა ბეღურამ და გასცილდა. გააყოლა იმასაც თვალი ბიჭმა და ჩამოსცვივდა ცრემლები. ბოლოს მერცხალი დაინახა ბიჭმა და შესტირა: საით მიფრინავ, მერცხალო, საითკენ მიეშურები?
მინდორთ რომ ალვის ხეხარობს ცივნიც არონიც დიანო პეპლებიც იქას ხდებიან ტურფად ჭრელ მხარებსა შლიანო შეიყრებიან ჩიტები ყვავილნი შეკრბებიანო წიქარაც იმათთან მოდის იქ დაინახავ ხვთიანო სალამურებიც იქ არის უჩემოდ დალპებიანო გაფრინდი აქ მომიტანე ჩემო ლამაზო მხრიანო გაფრინდა მერცხალი და მოუტანა სალამურები დაუკრა საჭირო არამო სალამური ვაჟმა დაუკრა და აატირა წიქარამ გაიგონა თუ არა სალამურის ხმა მაშინვე გაეშურა ვაჟისკენ გააფთრებული ეცა რქებით ცხრაკლი ტურს და დაუწყო მტვრევა რვა კარი გატეხა მაგრამ მეცხრე კარი რომ უნდა გაეტეხა ცალი რქა მოტყდა დაღონდა წიქარა თავის რქას ისე არჩიოდა როგორც მეგობრის ტყვეობას ღმერთს რქა შესთხოვა უცებ ერთი თაგვი გამოძვრა და წიქარას უთხრა რას მომცემ რქა რომ მოგაბა შენს ლეშს ხომ მაჭმევო გაჭმევო უთხრა წიქარამ თაგვმა გაუმრთელა რქა ეცა წიქარა და შელეცა მეცხრე კარიც შევიდა ბიჭთან შეისვა ზურგზე მეგობარი და გაეშურა ალვის ხისაკენ შესვა წიქარამ ბიჭი ალვის ხეზე და თავად ისევ მინდორში წავიდა იჭდა ბიჭი ალვის ხეზე უკრავდა სალხინო სალამურს და ერთობოდა უცებ წიქარა მოაგონდა და ნახვა მოუნდა დაუკრა საჭირო არამო სალამური მაგრამ წიქარა არ გამოჩნდა რაღაც იზამდა წამოვიდა საძებნელად ბევრი ეძება ბოლოს ერთ კორძზე მკვდარი იპოვა დაემხო ბიჭი წიქარას და ატირდა ისე გულსაკლავად ტიროდა რომ მისი ცოდვით ბალახნით ტიროდნენ აღარ ირხეოდნენ პეპლები აღარ ფრინავდნენ და ცრემს აღრიდნენ ვაიმე ჩემო წიქარა მოსქვამდა ბიჭი უშენოდ ახლა რაღამე შველებაო ამ დროს საიდანღაც ის თაგვი გამოწურა წიქარას რომ რქა გაუმრთელა წიქარას ლეშის საჭმელად მოსულიყო თურმე რომ დაინახა ბიჭი ასე საცოდავა ტირო და უთხრა რას მომცემ წიქარა რომ გაგიცოცხლო შენს ლეშს ხომ მაჭმევო ოღონდ კი ჩემი წიქარა გააცოცხლე და გაჭმევო უთხრა ბიჭმა გაიქცა თაგვი იქვე მიკრიფ მოკრიფა რაღაც ბალახი მოარბენინა წიქარას წაუს წამოუსვა და გააცოცხლა მოეხვია ბიჭი ხარს იალერსება თვალებს უკოცნის წიქარაც პირს უთათუნებს ბიჭსა და ლოკავს აბა გეყოფათ უთხრა თაგვმა ბიჭს მე უკვე კარგად მომშივდა შენი სიკვდილის დროაო გაიქცა თაგვი მოკრიფა სასიკვდილო ბალახი მოიტანა და ბიჭს გაუწოდა ბიჭს არ ეთმობოდა წიქარა მაგრამ პირობა ხომ უნდა შეესრულებინა და თავისი მეგობრისთვის მომკოდარიყო ის იყო ბიჭი უნდა შეხებოდა ბალახს რომ თაგვმა უთხრა მიპატიებია სიკვდილი თქვენნაირი მეგობრები ჩემს დღეში არ მინახავს იცოცხლეთ მარადო ბიჭი გონს ვერ მოსულიყო რომ თაგვი გაქრა გახარებულმა წიქარამ შეისვა თავისი მეგობარი ზურგზე წამოიღო სალამურები გააქროლა ბიჭი ახლა სხვა ადგილას სხვა მხარეში სადაც არც შურიანი მეცხვარე იყო და არც კუდიანი დედაბერი შესვა ერთ ალვის ხეზე და მისცა სალამურები თვითონ კი მინდორში წავიდა ბიჭი ახლაც იმ ალვის ხეზე ზის უკრავს სალხიმო სალამურს თვითონაც ხარობს და მთელ ქვეყანასაც ახარებს როცა წიქარას ნახვა მოუნდება დაუკრავს საჭირო არამო სალამურს და წიქარაც მაშინვე იმასთან გაჩნდება ხოლმე